Shawis Research Shores University student of his organizabit operators Dito Cinzazis, დახმარება, Sakomokmendo Axia Concerti Gai Martam, Sazogado Brimaus, Oblis Operators, Chemotherapies, Gagzeleba, the Gada Udebeli Operatia Chirdeba, Romelit Asiatas Evrosemetic Deba, Sakomokmendo Honizeba, Shikartuli, Estradis Akalgaz, Damum Releba, Mires Monazileba, Dito Cinzazis, Sakhel, the Sheknilia, დახმარების Pondi, Nebismiric Selis Abonnent, Shoslia, Darekos Nomers, Nolzra, Nolerti, Nolrua, Nolrua, Nolexi, Zaris. Ღირებულება ერთი ლარია. Გავიმეორებ ნომერს 09010808006. Რაცა გავიგეთ რომ დიტო ცინცაძეს ჭირდება და ჩვენი დახმარება, გამოთქვით ინიციატივა, ჩართულიყავით აქციაში. Უნივერსიტეტი ყოველთვის მზად არის უმასპინძლოს მსგავსი სახის ღონისძიებებს. Ამჟამად კონცერტი აქციასთან ერთად მიმდინარეობს გამოფენა გაყიდვა უნივერსიტეტის სტუდენტები და თანამშრომლების მიერ დამზადებული პროდუქცია გაიყიდება და შემოსული თანხა გადაირიცხება დიტო ცინცაძეს ანგარიშზე. Ოდესაც ესეთი რაღაც ხდება, მე მივდივარ და მგერი, იმიტომ რომ მე მგონია რომ ამით მე ჩემი რაღაცა ძალიან პატარა წვილი შემოგამყოლა. I'm going to go to the hospital.